მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდათ გიორგი წაბალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ისო გოათმედის ვიდეოს და როგორც ხედავთ, დაღელდა და გოათმედი აღარ არის, წავიდა, ძალიან კარგი, ძალიან გამიხარდა. ეს ხორი საიდან ჩდებიან ეს ცხოველები? მოდი აქ. სახლში არ შეხვიდი, გამოდი ბიჭო, გამოდი. წავიდა. წავიდა სახლში დაიძინა. დავიძინოთ ახლა და მერე გავაკეთოთ რაღაცები. წავიდა, მოდი ახლა წავიდეთ. ეტა იმით დაკრაფტვა შემილია, ჩემი ქათამი. ქათამს რატო არ გადავიწერეთ კომენტარებში? გელავს დავარქ. აუ, ამას ვერ დავკრაფტო. არა, ერთი ცალი კი მაქვს. იცა ხორცს შევწოვ ეხა ხორცი. ხო. ამ ეცალს გამოვიყენებ იმისთვის, რომ შემოვიყვანო ის დებილი ვილიჯერი, რომელიც არ შემოვიდა გუშინ. წინა გუშინ კი არა, წინა ვიდეოში. სადაა ვაფშე? აუ, სადაა ჯანდაბა? არა, ამას ვერ გავუკეთებ დებილ ვილიჯერს. აუ, აბა რა გავუკეთო? თამაგი, ეი, ვაფშე იწოდი, უახშენი. რეგს ყიდვა შევიძლია ვნახო, აბა უცებ გავალ, ოღონდ გოათმედი არავინ არ მოვიდეს, სწორედ დამეხევა. მოდი აქ. ვიყიდვა შეგელია ბიჭო. აუ, ახი, ყველაფერი ცეცხლის ფასი. კარგი, ეხა წამოდი ჩემს სახლში, წამოდი. აი აქეთ, აი ვილიჯერ, აი. შემო ბიჭო, რამდენს მახვეწნი თა ვიდეოში ხარ. ქათამი გამიქცა? აუ, იმედია ეს მოიცა. იმედია ეს გელა ქათამი არაა. ჩემი ქათამი სადაა? ქათამი გაიქცა განგაში, წავიდა. აუ, გელა გამიქცა. აუ, გელა, მოდი აქ. სადაა ეს დუტები, ბიჭო, წამოდი ახლა დროზე. მოდი აქ. წამოდი გელა. წამო, მოდი, შემო. ვაიმე, ეხლა როგორ გავუშუხებ? ვაიმე. გელა, კარგად ხარ? ფუშენი. შო გელა ქათამი აქ არის. გელა ქათამი. მე დებილი ვარ რა, დებილობა სახელი დავარქვი. აი წამოსო და ხაი გარეთ წავიდეთ. გაიწე ხრუტა. ოპა, ძლივს გოათმედი აღარა. მოდი რაღაცებს ავიღებ. გოათმედი! აუ, კაი რა. მეთქი ძლივს აღარაა გოათმედი. თქო და ვაიმე! მეშინია ძმა. ვაიმე! დედა! ვა, ხეწო დაგებრუნდებით, ძალიან შემეშინდა. ვაგრძელებ მეგობრებო ვიდეოს, დავიბრუნე ნივთები და გზაში არ შემხვდა ძაღლი. მერე წავედი, ვიარე, ვიბოდიალე, იმენა ვიარე, გამარჯობა ძმაო, ვიარე, ვიბოდიალე, იმენა რა. წამოვედი რა, იქ ხო ვიყავი ხესთან რა. უცებ წავედი, ავიღე გოათმედი, მომბრძდევს სახლში, შემოვიდა ეს ძაღლი და ძვალი მქონდა ცოტა 1 3 2 რა და იყო ამ ჩემ ცუგას, ჩემ ტობიას და მოკლედ ჩემი ძაღლია და ძალიან კარგი. მეორე ძაღლიც იყო, მაგრამ მოკვდა და გოათმენი. აუ, გოათმენი გარეთ არის. ოპა, მოდი ტობი. ტობიას, მოდი ტობი. მოდი ტობი, ცივა, მოდი ვაჭამოთ. ხო, იცი, მოდი ვაჭამოთ, მოდი. ტობი. ამას სახლი უნდა აუშენო რა. ვაჭამებსო. რა? კარგი, მოდი ტობი. ტობიას, მოდი აქ. ეჯექი აქ. შენი სახლი დროებით იყოს. აი აქ იყოს, მოდი, შენი სახლი დროებით. აუ, რეკლამა. დაგიბრუნდით მეგობრებო. და აი აქ იყოს ტობის სახლი დროებით. მიცა. აი აქ ტობი, მოდი ტობი. კაი, მოდი რა ძახს დაუთმოთ და ტობიას მოკლედ ეს ქონდეს მეგობრებო. აქ გეტყვით ბოდიში ცოტა გაცებული ვარ და მახოლებს ცოტა. ბოდიში. მეგობრებო, აი ხალიჩა დაუთმოთ ძახს და აი აქ იყოს ტობიასის ლოგინი. მიდი ტობი, მიდი რა მძიმე ხო. ტობიას, მიდი თქო. So, აი აქ იცხოვრებს ავიერი და ჩვენი ტობი. მოიცა არა. ადე, გამოიწე. ტობიას, წამოდი. მოდი, სვა, კაჩი. დაჯეხა. Sit down, ძმაო. მიდი ხა ცოტა მიქწევ. და აი ეგ არის. So, აცი გოათმანისგან შენ დავიცავ, ჩემო ტობიას. ეს ქათა მოვაიმე, ქათავს ცივა, მოდი შემოვიყვანოთ აქ. არა, ქათამსაც სახსაუშავებ, საქათმეს გავაკეთებ. ვაიმე, საქათმეს გავაკეთებ და ქათმები იცხოვრონ აქ. ანუ მოკლედ ბაზა უნდა გავაფართოვო რა. რომელიღაცა ვიდეოში ბაზას გავაფართოვებ. ეცა. So, მოდი, ხავი ცოტა ხანი. არა, მოიცა ეს სად იყოს? მოდი აქ. მოდი. კაი იყოს მოკლედ აქ და კარებს ახლა დავკეტავ. არ იკეტება? მეთქი გაფუჭდა. წადი რა გოვათმე შენ. კარგი, ეხა ჩავიდეთ აქ. და აქ ხო აღარაფერი აღარ. ეს წერილი ჩავდე აქ, მაგრამ მოგოთ, so აი ამას ამოვქოლავ აქ. შეიძლება გოათმენი გაჩნდეს, ამიტომ წავედით. დავსვე. დამთავრდა. აქ მე აღარ ჩავალ დიდი ხანი. საქართველოსაც გავაკეთებ. ნუ, მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით, ნახვამდის.